გამარჯობათ, მე ვარ ზალჩხეიძე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექტორი. და დღეს ჩვენ ვილაპარაკებთ საბჭოთა საქართველოსში ანტისაბჭოთა ლიტერატურაზე. ცხადია, ამ საუბარს არც ერთი ლექცია და შეიძლება არც ერთი კურსი არ იყოს, ამიტომ ყველაფერზე ცხადია, რა თქმა უნდა, ვერ ვისაუბრებთ. ვილაპარაკებთ მხოლოდ რამდენიმე ტექსტზე, რომლებიც ნაკლებად ცნობილია შედარებით აა ქართული საზოგადოებাবিশτισაც, მათ შორის ქართული მკითხველის საზოგადოებাবিশτισაც და აა შევეცდებით ნახოთ რა ტრაგიკული და ზოგჯერ სახალისო ისტორიები შეიძლება უქავშირდებოდეს ქართულ ანტისაბჭოთა ლიტერატურულ გამოცდილებას ა უპირველეს ყოვლისა უნდა აღვნიშნოთ, რომ ჩვენ შემთხვევაშიც, ისევე როგორც სხვა ყოველ შემთხვევაში ნებისმიერ ა დიქტატორული რეჟიმის ქვეშ არსებულ ლიტერატურაში, ან დიქტატორულ დიქტატურის საზოგადოებაზე და სახელმწიფოზე დაწერილ ლიტერატურაში, ჩვენ შემთხვევაშიც უცვლელია შექსპირის ცნობილი წესი ბოროტების განსაზღვრისა ა და ქმეiazrit ყოველ შემთხვევაში იმედი მაქვს რომ ჩვენი საუბრის ბოლოს ეს თქვენთვისაც კიდე ერთხელ გახდება ნათელი. უპირველეს ყოვლისა მინდა რომ ჩვენი საუბარი დავიწყოთ ერთი ნაკლებად სნობილი ამ წერლით ადამიანით, რომელიც არც იყო ალბათ მწერალი, ყოველ შემთხვევაში პროფესიონალი მწერალი არ ყოფილა, თუმცა ეს ადამიანი მე-20 საუკუნის მთელი მე-20 საუკუნის განმავლობაში ფაქტობრივად ა 50 თითქმის 50 წელი მან საკმოდმა აღალ სახელოვნებო თანამდებობებში გაატარა, ეს შეიძლება ითქვას. და ამ ადამიანის ციგნით, რომელიც მან დაწერა 1972 წელს, როგორც ამ ციგნის პირველი და რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ერთადერთი გამოცემა א ყובה, დაწერა მხოლოდ საკუთარი თავისათვის, უბრალოდ უજરાში ჩადო, до მხოლოდ миси гардоцვალების შემდეგ და საფ და კაუშირის უკვე ამ ისეთი როგორ გითხრათ, მგრევის დროს თუ შეიძლება ესე ითქვას, დაიწყო ამ ციგნისჯერ, ნაწილების გამოქვეყნება 1988 წელს ლიტერატურულ საართველოში და მე 1990 წელს ციგნადაც გამოვიდა, ეს არის პატარა ხელნაწერი როგორც а тавадوي огნიშнаус, as etkvat, amzignis redaktori da gamomtsemeli 1990 წელს, ეს არის ძალიან პატარა ციგნი 107 გვერდიასულ, а, სადაც აღწეღლი გახლავთ, შეიძლება ყელასთვის ცნობილი 1937 წლის амები. ჩვენ დღეს არ ვისაუბრებთ იმ ფიზიკურ ან მორალურ საშნელებებზე, რომელიც я в თქვა ამ წიგში წერია იმიტომ რომ ეს ჩემი აზრით არ იქნებოდა საინტერესო მე მირა ზოგიერთი ამბავი გამოვყოთ ამ წიგნიდან და ვილაპარაკოთ იმაზე როგორ შეიძლება წერდეს კაცი. ვიღაც ვინც და ყველა სტრაგული ამ წიგში ის არის რომ წიგნის საკითხში შემდეგ სულაც არ არის ნათელი ავტორი რომელიც როგორ გითხრათ მორალურად კომუნისტია და წიგნის წერის დროსაც კი შესაძლოა მიაჩნია რომ э ис идеология, რომელშიც ცხოვრობდა და ის სახელმწიფო, რომელშიც ცხოვრობდა. ნუ სულ არ არის თუდი პრინციპში, უბრალოდ შეიძლება რაღაცა გადაცდომა მოხდა, როგორც ხშირად აღნიშნავენ ხოლმე ამ ციგნის რეალური პერსონაჟები, თქოე, ციხეშიც, გადასახლებაშიც, დახრეთაზე გაყوانის წინაც და ამბрав სხვა, ასე თქოე, შეთქებაში. მოგლეთ, მიხეილ გალობლიშვილი დაიჭირეს 1937 წელს და კარკული პერიოდის შემთხვევით ის გარემოებაში თბილისში ციხიდან ციხეში ასე ვთქვათ გადახყავდათ საგამozჯიბო იზოლატორშიც იყო კარგახანს აწამეს კიდევაც და სხვა ყოა ყოა ისტორია რომელიც შეიძლება 37 წელს ზე მოისმინოთ დასახვრედადაც გაიყვნეს მათ შორის უბრალოდ უკან შემოაბრუნეს ну та ця історія, რომელიც შეიძლება муїсмінотан цаიчитать мозгаусі, есе зўстат ісэти історія мар. როგორც кითხарыт, ჩვენ амазе дзе дзес арвапірэб лабарагс. Тават Міхел Галоблішвілі цэрс ро мана ариціс, ратом да іцірэс 37 цэлс рандоміме версія аакс, разат цэрс кидэц тавіс ნა ტექსტი და საინტერესოა კიდევ რომ მივხვედით იმისა რომ ეს დაპატიმრებიდან 30 წლის შემდეგ დაახლოებით იწერება ეს ტექსტი ავტორი ყველანაირად ცდილობს თხრობა ა წაიყვანოს აწმყდროში, ანუ თითქოს ეს 30 წელი გადასაქლების შემდეგ არ ყოფილა და თითქოს ამ ყოლაფერ ზიწერს იმახსოვებს, ფიქრობს ის ადამიანი, რომელიც იმ კონკრეტულ მომენტში ხეში ზის და ის ადამიანი, რომელსაც იმ კონკრეტულ მომენტში ჯაჭობიტა და სველი კამრიც ცემენ გამომძიებლის კაბინეტში გამომძიებლის სხვა შორის რომელიც მისი კარგი ნაცნობია იქამდე, ესეც საინტერესო. ეს კაცი თავისი თანამდებობიდან გამომდინარე, ხა ძალიან მაღალი თანამდებობა არასოდეს არჭერია, მაგრამ თავი და ამde obydan gaumdinare sagmot aktivurat tanamshromlobda shinsakhomtan aktivurat tanamshromlobda chekas tsalkeuul zarumadgenlebtan da rotsa daijires dajeris ambaws rotso qveba igert zalian spespiu ambaws imashueba rakvia igoneps da uprotsed tavis pikrs igoneps am ambavtan dakavshirebit da tsers eset rames ro როცა მივხვდი სად მოყავდითო შენობაში სულაც ખადიყო შემთთვის რომ ამ შენობაში აქამდეც ძალიან ბევრი ყოფილიყოს სხვადასხვა საბუთების მისატანად, გამოსართმევად, სხვადასხვა საქმეზე და ჩეგას და არ მომადგენლებთან და შინსახკომელებთან ზოგიერთთან ძალიან კარგი ურთიერთობა მქონდა და ზოგიერთთან კიდე პირიქით არ მქონდა, მაინც და მაინც კარგი ურთიერთობა და ნატრობდე ორი ნეტა ის კაცი შემხდეს ვისთანაც ასე ვთქვათ მეგობრული ურთიერთობა მაქვს, იმიტომ რომ ამის მიgearo, მოკლედ არც ისე სასიამოვნო რბილად რო მოვთქვა, ამბები რეალებს ამ შენუბეში და შედარებით ასე ვთქვათ, იმედი მქონდა, რომ შედარებით რბილად და სამათლიანად მომემყროები. და მას მართლაც შეხვდა გამომძიებელი, რომელსაც იცნობდა და რომელთანაც ხிறათი ჰქონდა აქამდე. კავშირი და საინტერესოა ის, რომ ამ ნაცნობობა მის რაცი ვერ გადაარჩინა, მიხეილ გალობლისში ამ შემთხვევაში ვერ გადაარჩინა ამ გამომძიებლის კაბინეტში ცემეს რამდენჯერმე საסטיკად, გონების დაკარგვის ჩათვლით ცემეს და ამ გამომძიებლის კაბინეტში მოაწერა ხელი მან აღიარებით ჩვენებას. საინტერესოა რომ იქ მეორედ როცა მიდის აღიარებით ჩვენებაზე ხელის მოწერათ იქ არის აკიჩხინგელის ძმა და მისი სხვა თანასაკნელები, რომლებიც ეუბნებიან რომ არცერთი წამით არ კონდეს იმედი იმისა რომ ამ ყოლაფერს გაუძლებ რეპრესიებს ესე მოიხსენიებენ ისინი. რეპრესიებს გაუძლებ. ამის ვარიანტი არ არსებობს, არ არსებობს ადამიანური გამძლეობის ფორმა, რომელმაც შეიძლება გადაიტანოს, უბრალოდ gauzeli ikhamde, ესეგონებენ სიტყვა სიტყვით ესე წერს. ბატონი მიხეილი gauzeli ikhamde, sadamde შეძლებს და როცა ਵღარ შეძლებს, შეეცადე დაახალო უკიდურესად ცოტა ადამიანი, რომელიც ჩააბი ანტისაბჭოთა, აიმაში რა ქვია, მოძრაობაში თუნონამისთვის ეს არის წარმოუდგენელი ამბავი რომ როგორ მე არავინ არ ჩამიბამს არსად და როგორ შეიძლება იმას ხნარა ქვია უდანაშაულო ადამიანს ძილი დავწამ და ასავლიან ხერხებს როგორ უნდა ეს ადამიანები გამოსტლებებინებია რომ ჩვენ რა აქ მოედით პირველად ჩვენც მასე გვეგონა რომ უნდა ამბავი არის ხვანაირად და ყვევა ვთქვა როგორ წემეს პირველად რო ისეცემეს რომ ვერჯდებოდა ისეცემეს რომ მთელი ტანი არამხოლოდ დაულურჯდა არამედ რაღაცა პობის ნიშნები შეეპარა და მეორედ როცა მივიდა და უთხრეს რომ თვითონ გამომძიებულმა გაავთხრა რომ მე დავწერო ჩვენებასო და შენ ხელი უნდა მოაწერო უბრალოდ და როცა მივიდა მეორედ და ამან უთხრა ჩვენა ეს დაвиси დაწერილი და თვაჟორის უთხრა შენ ოღონდ ხაც აიკითხეო და მეო ბოლოგვერდის დაწერას დავამთავრე ფ ესეთი სცენა და და ამთავრო მართლა ამან უთხრა რომ მე ამის ხელს არ მოაწერი მეტიო რომ აზრი არ აქვს ამას რომ ხელი მოაწერო მაინც დახრეტას მომისჯით და რა აზრი აქვს ამ ამხريطეთ მოხდებ ისე რომ მაინც გალახავენ და ხელს მოაწერინებ რა სააღარარი ამ ისტორიაში ყველაზე მნიშვნელოვანი. მე თავიდან გითხარით რომ დასახვრეტად გაიყვანეს მთქი ეს კაცი და იქ ესეთი ტრადიცია აა ჩემს აყვარელი ეპიზოდია ერთ-ერთი ამ წიგნში ესეთი ტრადიცია რომ ნუ აცხადებს რა თქმა უნდა ვიღაცა გამომცხადებელი ვინ უნდა გავიდეს და სულ რა ცხადია ის კაცი რომ აცხადებს ყველასთვის გასაგებია რომ ეს იგი დასახვრეტად გადინ და სწორედ ან ერთად გამოცხადებენ მიხეილ მგალობლიშულსაც. და ის არის ის ამს რა ქვია დაუტოებს თავის პალტოს დაუტოებს ვიღაცას იქ თავის ქეშაგებს დაუტოებს და გამოდის და მიყავთ დერეფანში ეს კაცი მიყავთ და აღმოჩნდა რომ დასახვრეტებთან ერთად არ მიყავთ და შეიყვანენ ისევ გამომძიებლის კაბინეტში და იმას ის ამენ რა ქვია დააყენებენ იმიტომ რომ ვერ ჯდება და დააყენებენ და ეს კაცი შემოდის ეს გამომძიებელი ამისი ძველი ნაცნობი ასე თქويت ჩეკასთან ამში რომელი და ეუნება რომ არ გამცე ვერაფრით ვერ მოვითმინე, შენთვის არ მეთქვა. აა სამეულმა რატომღაც დახვრეტა, აა 8 წლისანი, გადასახლებით შეგიცვალა. ოღონდ ეს რო ვიმე მიგაიგოს მეც დამხრეტენ. აა ეს ისტორია ბევრნაირად შეიძლება, ასე ვთქვა. აა ა წარმოიდგინოს და კაიაზროს ადამიანმა, მაგრამ ყველაზე საინტერესო ამ შემთხვევაში არის, არა მიხეილ გალობლიშვილის ზარმაზარი შვეობა, რომელიც ხვდება, რომ არ დახრეთენ და მხოლოდ გადასახლებენ, არამედ გამომძიებლის სიხარული, იმ გამომძიებლის, რომლის ბزانებითაც წემდნენ და არ მხოლოდ ამას ყოლას ხს ცემდნენ და აწამებდნენ და საშნელ დღეში აგდებდნენ. იმან გადაწყვიტა მან იgzნო უცნაურად იgzნო რომ მისთვის შეიძლება არა ძალიან ახლობელი მაგრამ არცთmatched <muchos> შორეული ადამიანისათვის საკუთარი სიყდილის საფფთხის ხარჯზე ეცნობებინა რომ იცი რა შენი დახურეთა გაუკმდა და მხოლოდ გადასახლება მოგისაჭეს. საინტერესო ის არის მეერე ძია მიშა ესე მოიხსენიებენ მას როდესაც გადაასახლებენ სინამდვილეში 8 წლით არ გადაასახლებენ 10 წლით გადაასახლებენ მიხემგაბაძე შუი ძახის რო ვერაფრით ვერ მივხვდი რაში ჭირდებოდა ამ ჩემს მეგობარს სახლიდან გაორებ წელია ყველა ამ ჩემს მეგობარს მაშინ ამ სიხარულის გაზიარების დროს მოვეტყუებინე რო ეთქვა აი რამნიშვნელობა ხონდა 8 წელიწადს მეტყოდო თუ 10 წელიწადს მეტყოდო აი 10 წელი ეთქობა იმიტომ არ მითხრა რომ თვითონებევრაო აი ასეთ ისტორიები ამ წინში არის ძალიან ბევრი და ძალიან უცნაური ისეთ ისტორიებია რომელიც შეიძლება არამხოლოდ ბევრმა არ იცის და ასე შემდეგ წარმოუდგენელიც კი ადამიანური شهادتულებები და მე მხოლოდ რამდენიმეს გიამბობთ აქ არის ერთი ადამიანის გვარად მენაბდის ისტორია ქართველი მილიონერის რომელიც ფული შოვა ჩინეთში აა ამბავე არის ესეთი რომ რატომღაც არ ვიცი რაღაც ჩრდილოეთ ჩინეთის რკინიგზის მშენებლობისა და ფუნქციონირებისას მეური ქართველი ყოფილა ამ აბავში ჩართული ა მიზეს ერგეთყვით არ ვიცი ეს ამბავი სამწუხაროდ მაგრამ და ეს მენამდე აღმოჩნდა ისე რომ ააサブჭოთა კავშირისა და ჩინეთის ურთიერთობებში რაღაცა გარყეულ როგორც ჩანს თავად მიხეილ გალობლის შილისთვისაც საიდუმლო როლს ასრულებდა და იყო ისე რომ მას ეკუტნოდა ამკაც ეკუტნოდა ჩრდილოეთ ჩინეთის რკინიგზის ყველა რესტორა და როდესაც მე მოლაპარაკებები ის და რაღაცა პოლიტიკური გადათამაშები შედეგად საფჭოთა კავშირიმა გადაწყვიტა რომ დაეთმო ასე ვთქვათ ეს კონობა ამ კაცმაც რომელიც სახელიც არ წერია, მხოლოდ გვარი წერია მენაბდეა მასкна რა ქვია გაყიდა თავისი ეს მთელი კონობა რომელსაც მართავდა იქ და ერთ-ერთი თავის პარტიული მეგობარს თხოვა რომ ერთი ნადრა მაქო თავად ყველაზე მშხელ გაულუბიშული წელს რო რაი კაცია რა პატიოსანი კაცი იყო რა შესანიშნავი ადამიანი როგორ ბუს არავის არა უფრენს თუმცა ამავე დროს არ უნდა დაგვაუწყეს რომ თითქმის ყველა ვინც ამ ციგნის პერსონაჟია 1927 წელს არის პარტიული ფუნქციონერი და სინამდვილეში ლაპარაკი იმაზე რო კი შეიძლება არაცხოლებრივი ადამიანები არიან მაგრამ თენქს დღეს რო კიდღულობ ყოველ შემთხვევაში მე როცა ვკითხულობ ერთი مخრივ ხო ესენი გასაგებია რომ შეუძლებელი არ შეგძრას ამ ისტორიებამდე მეორე مخრივ ყოველთვის მაგსენდება შეიძლება ჩემი ნაკლია როგორც მკითხველისა და შეიძლება ბოროტიtailwindcss ფლებაში არ დააბადებული მაგრამ არtailwindcsstailwindcss საქართველოსში გაძილი ადამიანის რომ ადამიან ამ ადამიანებს ამ პარტიულ ფუნქციონერებს ასე ვთქვა რომლებიც საგმო და მაღალ თანამდებობებში ყავდნენ. მაშინ ყოველთვის გულში წამოვაძახებდი რომ იცი რა, ისინი სადღაც არ იძგნენ, სადაც იძგნენ ხოები, თქვა. კაკუჩასნაირები ან კიდე ხოები რომლებიც იბრძოდნენ ტყეში, იყვნენ, არიყვნენ, გადასახლებაში იყვნენ. ამაზე არ არის, ან ჩვენ დღეს მორალზე არულაპარაკობთ და არც ერთი წამით ამ ადამიანების არც პატეოსნებას, არც ხვარამეს ეჩქვეშ არ ვაყენებთ. უბრალოდ ჩვენ საუბარი დღევანდელი არის იმაზე, რომ ماشინაც კი, როდესაც конкретный адамის პატეოსნება, пиради патиосნება, ასე თქვა, შეიძლება აა სრულად ხელშეუხვებელი იყოს, როგორღაც დიქტატორულ რეჟიმს. და ამაზე 셰ксპირიც წერს, თავის რიчард გისამში. სრულად ხარდია და მეორე ყველა ავტორი წერს, რომ დღემდე ვაცის ناديმის ჩათulit, ლიოსას ჩათulit, აა რომ ასეთ, რომ დიქტატორულ რეჟიმებს, ბოროტევის რეჟიმებს აქვთ ა თუისება და ფუნქცია, რომ 피라다დ კარგი ადამიანები, 피라다დ პატიოსანი ადამიანები ამ იმდენად გახცნან ბწqalებში, რომ ისინი ვერ ხედავდნენ და არ აღიქوامდნენ მორალურ დილემებს შეიძლება რომლებიც ა მათ წინაშე წარმოიშობა. და მერამდესო დაუბრუნდეთ, მოკლედ ამკაც იმდენი ფული, ხონდა რომ ერთ-ერთი ნატრა მაქვს, აი ესეთი კაცი იყო, ეს მისი ნატრა სრულიად 9-დან წარმოაჩენს აა მის ასე ვთქვათ ადამიანურ მასშტაბს. ერთ-ერთი ნატრა მაქვს, თავის პარტიულ ფუნქციონერზე უნდა საdagger ჩინეთის საზღვარზე, რომ მინდა რომ ერთი ვაგონი ჩემი რესტორნები საუკეთესო אביჯისა წავიღო თბილისში და თბილისის მთავარ მოედანზე გავხსნა რესტორანი. აი ამ რანგის ადამიანზე, არის ასე თქვა. ლაპარაკი. მოხდება ისე, რომ 28 აგვისტოს დაtwirთავენ ჭურჭლით და ავეჭით და ჩინეთიდან საქართველოსში წამოვა Посолцы заряда Чинэти русети сазрудан საქართველოსში წამოვა 22 вагоნი жүრჭლეული და აა აუჯი ჩამოვა თბილისში აქ და ასაწყობებენ უფრო მეტიც რესტარისტონო სივცესაც კი ამკაცა არჩევინებენ ოღონდ ეს კაცი იტყვი ვიღაცეებს იქ ჩეკაში როგორც ალობლიშული წერს ეტყვის რომ ერთი თხოვნა მაქვს სანამ რესტორნის გახსნაზე უშუალოდ ვიმუშავებთ სოფელში ოზურგეთში mama gardamecvala chavalo imi saphlaws gavaketeb da mere ukan daubrundebi chavida ozurgetshi mami saphlavis gasaketeblad mami saphlavi gaaket'a da daijires tbilishis katse agar dabrunebula dabrunda kholo tsikheshi da ig shekhvda mikhail გალობლიშს აგარ კიდე ერთი ისტორია ჩემი სტუდენტებს უყვები ხოლმე, შეიძლება ჩემას სტუდენტებებმა ბევრმე ეს ისტორია იცის, აპოლონຄუთა თელაძის ისტორია, ასე შეიძლება. ითქოს ეს კაცი დაუჭერია თავზე და ყველას მომგვამშვიდებდა საკანში. დიდ საკანში ყველას გვამშვიდებდა და გვეਉਣებოდა რომ არაფერი არ არის. გადაგვასახლებენ მე მზადა ვარ, მეფიス რუსეთის დროს უკვე ესერი ვიყავიო, მისიგი რაქვია, მეფიス რუსეთის დროს ესერების პარტიის, ასე ვთქვაც, წევრი და უკვე არ გადასახლებულიც იმერში არაფერი პრობლემა მარ არის თბილი ტანსაცმელი წამოიღეთ ყველაფერი მომარაგებული მაგო. იმდენად ყველაფერი მომარაგებული, ქონდა რომ დაახლოებითო რაღაც ისა რა ქვია 40 კოლოფამდე თუ 50 კოლოფამდე სიგარეტიც კი ქონდა ციხეში წამოღებული. რომ გადაგვასახლებენ და ნუ სანამ მეყოფა ასე ვთქვა, ეს სიგარეთი მეყოფა. და ერთშენია დღეს, თუ კი არა და არც ისე მშვენიერ დღეს, შემოდის ის გამომცადებელი ვარკოთ თურა და აცხადებს რომ იცი რა, აპოლონ ქუთათელაცი. და ეს გასაგებია რომ Esse conteúdo lisse, esse é განაჩენს ნიშნავს ეგ არის ძალიან ლამაზი და შეიძლება სრულად ქართული სრულად გულუბრყვილო და ჩემთვის ადამიანურად უკიდურესად აი ამ თელ ტრაგიკულ ციბინძურეში რომელშიც ეს ადამიანები ცხოვრობენ უკიდურესად ისეთი მშვენიერი ჟესტი ადამიანური თვაზრის აპონ კუდატელაძე ამოიღებს თავის სიგარეტებს მეტი არაფერი არ აქვს მეტი რა უნდა დაუტოვოს ამ ჩენს ედაც ტოვებს ამოიღებს თავის სიგარეტებს და ყველა سومი ხელ განვიშული ყובה ჩამოგვირიგა თითო კოლოფი, ვინც საკანში ვიყავით, თითო კოლოფი სიგარეტია და ერთი კოლოფი სიგარეთი აიღო 판ჯრის რაფაზი და თქვა რა ესე გავაკეთოთ ვინც ამ ჩვენის საკნიდან ვისაც გასახვრეტად გამოიყანი დახვრეტამდე ამ კოლოფიდან ერთი სიგარეთი ამოიღოს და გზაში მოწიოს ეს ისტორია უცნაური და ტრაგიკულია რომ ზიამიშა ყვება რომ ოდესაც რომ პირველს თვითონ მოუწია ам თავისი სიგარეტიდან ასე ამ ამ სიგარეტის კოლოფიდან სიგარტის ამოღება და მიხეაბ გალობიშვილი ყვება რომ მეც როცა გამიყვანეს მე რე სხვა დღეს უკვე დასახვრეტად მეც ამოვიღე სიგარეტი ამ კოლოფიდან და ჩუমাত მეჭირა მუჭში მეჭირა რომ ბадრაქს არ წაერთმე და ამიტი ზედმეთი ყურადღება ასე ვთქვა აა არ მეგცია აღწერს მიხეილ მგალობიშვილის აღწერელე აქვს მაგალითად როგორი სპეციფიური რაღაცები ციტ სატვირთო მანქანაზე სატვირთო ესე იგი როგორ არკობდნენ პატიმრები დასახურეთ და წასული რაზმის მომზადების პროცესს და უკან დაბრუნების პროცეს. და ამბობს რომ ეს ხდებოდა, ეხლა მანქანის ხმა იქ არავის არ უკირდა, მაგრამ ხონდა უსაშინელი ხმა სატვირთო მანქანაზე ბარების შეყრის პროცეს და სატვირთო მანქანიდან ამბარების გადმოყრის ხმა. და აღწევს რომ ოდესაც ამ ხმას გავიგევით თუ ვიცოდით რომ სადამშელო, რაზმის საფლოვების გასათხრელად წავიდნენ, ოდესაც ისინი ბრუნდებოდნენ და ისე ბარების ხმა იყო, ვიცოდით რომ ვიცოდით რომ ეს გამომცადებელი ჩამოივიდა და გამოგვაცხადებდა და ვიღაცებს გაიყვანდნენ. და ამას ველოდებოდით ეს ეგი თელიკანკალთ მერე ნელ-ნელა ვეგუებოდით ამ ამბავს მაგრამ ეს იყო ასე თქვათ საბთაც მინისტროსავის ტექსტი მაგრამ რა არის ახლა აქ ამ საშინა ისტორიებში ყველაზე საინტერესო ყველაზე საინტერესო არის რომ არც მიხეილ მგალობლიშო თავად და არც ა თვითkmeans მისი მონათხრობი და ყოველ შემთხვევაში არავის იმ საგანში დასახვრეტად გამზადებული როგორც ჩემშობლიური მეჩი თუ ან დასახვრეტად გახარჟირებული აი მისი რა ქვია ადამიანების საგანში არავის არცერთი წამით აქ საუბრებით წერი აღწერილია ის საუბრები არცერთი წამით არ ეპარებოდა ეჭვი რომ ისინი კლავაც ცხოვრობენ უკიდურესად სამართლიან სახელმწიფოში და რომ და ამას ხშირად იმეორებს ავტორი ტექსტში, რომ მოხდა სრულიად დანაშაულებრივი შეცდომა, რომ ამ ამბავს მალე გაიგებს სტალინი, მალე გაიგებს პარტია და ყველაფერი გამოსწორდება. აღწერილია ამბავი რომელიღაც პლენუმის ახლა ვერ გამოვდგები საბჭოთა ისტორიკოსად, რომელიღაც პლენუმისა, სადაც სტალინი და სხვა მემგონი სხვა პარტიული ფუნქციონერებიც გამოიდნენ და ილაპარაკეს პოლიტიკაში დაშובულ შეცდომებზე თუ შეიძლება ესე ითქვას და აღწერილია რომ მარტო 10 საგანში უბრალოდ მარტო 10 საგანში არა ფლიგელში 750 მანეთი აკრიფეს პატიმრებმა იმისათვის რომ ამ პლენუმის გამოსვლა правდაში დაбеჭдили ერთ ცალად Equdat ეს არის ნამდვილად ამბავია განა ვინმე რამეს იგონებს და აღწერ ის კი არ არის კიდევ ვიმეორე პრობლემა რომ 750 მანეთი ამ ხალხმა პლენუმის ოქმის პრავდაში დაбеჭდილი ოქმისთვის გადაიხადა სასიკპილოდ განწირულმა ხალხმა რომელიც რეგულარი ისრო როდესაც ამ პრავდას მოუტანენ მხოლოდ დროებით და უტოებენ მათსავით პატიმარი მოიტანს რა თქმა უნდა ადმინისტრაციასთან შეკრული პატიმარი მოიტანს ამას და იმას შევა რა ქვია და ეტყვის რომ ეხა ესე ძროზე წაიკითხეთ სვაფლიგელშიც უნდა მივიტანო და იქაც უნდა წაიკითხონ და ესენი უნდა ნახოთ როგორი ბედნიერები არიან როცა ამას კითხულობენ. რომ აწიგვე შეიძლება რომ აწი გაგვიშვენენ რომ პარტიამის და მე ნელა მიხელ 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 მიხ სრულიად აი აი როგორ გითხრათ განუზომ მამაჩემს მაგსენებს ხო მაგრამ სხვა ამბავი აქვს გარეთ როცა ვიყავი ეს კაცი წერს ჩვენ და ჩემს მეგობარს დაიჭერდნენ ჩემს უფროსი იმიტომ რომ ამის ყოლა უფროსი დაიჭერეს სამსახურში ჩემს უფროსს დაიჭერდნენ რომელიმე ჩემს ნაცნობს დაიჭერდნენ ჩვენ მეგობრები ხდებოდით ერთმანეთს და ვამბობდით რომ აი კი काही კაცი იყო მაგრამ ეთქობა ჩართული იყო რაღაცაში თორე სხვანაირად ვის რაში უნდა ჭirdებოდეს ეს ამბა. და ეგ არის ერთი ძალიან ტრაგიკული და ამავდროულს კომიკური ფრაზა როცა ამბობს, რომ თქვენი გვიჯეგით ლაპარაკობდით და ვერც ერთი ვერ ხდებოდით. ეს აშენებული ქვეყანა ასე ერთ წელიწადში როგორ შეიძლება ბოროტების მანქანად ქცეულიყო. არ მოიგنينეთ, ადამიანის წესიერი პატრიოსანი განათლებული კაცი 1937 წელს სრულიად გულწრფელად ფიქრობს რო აღшенებულ ქვეყანაში ცხოვრობს და უკვირს რომ თქვი რა როგორ მოხდა რომ იცი რა ერთი წელიწადში ჩვენ სხვა ჯორის აქვე უნდა ვთქვა რომ ის გამომძიებელი რომელმაც ამას უთხრა რომ ისი 8 წელიწადში დახრეტა შეგიცვალეს 2 წლის მეરે თვითონ დახრიტეს რომ ძეს უკან დაbrunდება ის კაცი დახრეტილი დახვდება უკვე ამაში არაფერი ასოციળો არ არის ეს არის უცნაური და შემზარავი ტრაგიკული და ბინძური ამავე დროს ისტორიები სრულიად ადამიანური თვალსაზრისით და კიდევ ვარესი. როდესაც მიხეილ გალუბილშუის და მის ბევრ ადამიანს, მის გვერდით ბევრ ადამიანს გადაასახლებენ ტაიგაში და იქ რაღაც ხეშ ჭრიან და ვარი ერთი ამბავი რაღაც შრომაში არიან ძალიან ჩართულები პირველ დღეს راس გააკეთებენ აი ეს კაცს მეგობარ დახრეტილი სამშობლოს მოწყვეტილი ოჯახ დატერორებული ყველაფერ საშიშლებად დამართებული ადამიანები თითი პირველს რაც გააკეთები. დღევანდელი გadmosaxhedidan <muchos> შეიძლება ჩათვალოთ ეს არის შიზოფრენის ფორმა, მეტყველო ნორმალურ მდგომარეობაში არცერთი ჩვენგანი არ წარმოიდგენს რომ ეს შეიძლება ადამიანს იქცეოდეს. ეს ქართველები შეიკريبებიან და იტყვიან რომ პარტიას მოუვიდა შეცდომა. მეტყველო აუცილებლად პარტია ამას გამოასწორებს. ჩვენ ყველას გავგვამართლებენ. ანუ ماشინაც კი, როდესაც ყველაფერი ცხადია, ყველაფერი ნათელია, ყველა დახრეტილია, ყველა გადასახლებულია. ماشინაც კი ამ ადამიანებს არ უખრებად რწმენა იმისა, სრულად ბრმა და დღევანდელი გამდოსახიდან კიდევ ვიმეორებ სრულად სრულად შემაძრწუნებელი რწმენა იმისა, რომ ვიღაც სადღაც შეცდა. ich composte, schön gut, sbald gewegona, rom chwens dačerashi germaniis dazwerwis helieria, albat isini atudidnen, albat isini atudidnen qalb dokumenteps sabčota ušišroebas. da mečp da ik es zustat zitata sitqua sitqit es ets. meč xširad mifikria, rom ejovi sheizleba germaniis jašušši qopiliqo. ei a ისტორიები, რომელიც კიდე ვიმეორებ, ჩვენთვის შეიძლება რთული იყოს და არავის მე არ მაქვს არცერთ სამით პრეტენზია, რომ ვინმეს ხვანაი რა მოიქცეოთ და ვინმეს სიმრავლეს ადამიანებს შეიძლება და ხვანაი რა დაფიქრათ. მეტყველო მიღებულ გამალობილ ამას წერს კაცი, რომელიც გვერდითა ძის მისი მეგობარი, მისი მეგობარი. ერთ-ერთი ახლა აღარ მაგხოს ერთ-ერთი რეგიონის რაიკომის მდივანი, რომელიც დაჭერილი იყო მოწანული სიმინდის და თესვისთვის. ანუ ოფიციალური ბრალდება იყო ესეთი რომ მანდატესა მოწამლული სიკვის, ისა რა ქვია, მავნებლურად და თათესა მოწამლული სიმინდი, რომ მოსახლე, აბ サბუტაჟისტვის მოკლეთ და რომ მოსახლეობა მოწამლული იყო და მე ვეკითხებოდიო, ძინა გვერძი ამბობს ამას თვითონ ეს კაცი, რომელიც მეRenderTarget-და რომ შესანიშნავ ქვეყანაში ცხოვრობდა და ეს ერთ-ერთი მე ვეკითხებოდი რომ კი, მაგრამ მოწამლული სიმინდის თათესა ვის რაში უნდა დაჭირებოდა? ან როგორ უნდა ამოსულიყო? ანუ აა საინტერესო ის არის რომ აა ეს ტექსტი ამ ტექსტისაკი თვის შემდეგ აა თანამედრობენ კითხულ მეც. მოდი ჩემ თავზე ვილაპარაკებ. აა მე არ ვიცი. აა გასკიბеро თანაგძნობის განცდა ამ ადამიანების მიმართ გიჩნდება კაც. მაგრამ მე არ ვიცი რა ჭირდა ამ ადამიანებს. წარმოდგენა არ მაქვს. გაუგებარია, ჩემთვის დღემდე მიუღებელია, რომ ბოლო 20 წელიწადია ყოველ მეორე წელს ამ ციგს. ვიტყულობ, სრულიად გაუგებარია ეს ციგნი, რომელიც ახლა მე ტიმიდებს, არის ა ახსარება და მონანიება ადამიანისა, რომელიც მიხვდა ა სრულიად და უკიდურესად ტრაგიკულად. მიხვდა, საფუცხობდა, რას ა ემსახურებოდა ა ვისთან ურთიერთობდა? იმიტომ რომ მაგალითად ერთკაც ეწეს, რომ ეს იყო უパティოსნესი, უკარგესი თავის უпроцеსს სამსახურში, უパティოსნესი, უკარგესი და რა არაცოულებრივი ადამიანი. ოღონდ ბერიას უახლოესი მეგობარი. აი ესე, და მის გონებაში ეს ორი მოცემულობა ერთმანეთს არ ეწინააღმდეგებოდა. არც ერთი წამით არ ეწინააღმდეგებოდა. ნტომ ამობრო მე არ ვიცი ეს ციგნი არის ამკაცის ახსარება. საკუთარ თავის წინაშე კიდევ მეორếp იმიტომ რომ მას შესანიშნავად ვიცო 1972 წელს რო არავინ ამ წინგს არათუ არ დაბეჭდავდა ციმბერს უკან და ატოებდნენ და ატოებინებდნენ მეც რო ენახალინდეს ეს ციგრი გასაგები თუ ეს არის უბრალოდ ხროვა ადამიანისა რომელიც წერის პროცესშიც ნაკლებად ხდება, расყვება расყვება უპირველეს ყოვლისა საკუთარ თავზე და იმ ადამიანებზე რომლებიც მის გვერდით არის მეორე ნაწილია, ასე ვთქვით, მეორე ამბავი რომელseits მე მინდა რომ ვისაუბროთ, ასევე შეეხება ძირითადად ჩვენში ნაკლებად ცნობილ ან თითქმის საერთოდ უცნობ წერავს ლადოკოტეტიშვილს. ლადოკოტეტიშვილის ზმაცა და ზმიშვილიც ალე წნობილი სახელებია ქართული ლიტერატურისათვის. აпараკი არის კოტეტიშვილების წნობის ოჯახზე. აღვშთი კოტეტიშვილის ბიძა ბრძანდებოდა ეს ადამიანი. აა წნობილი ექიმი იყო თავის დროზე და აა რამደნადაც შემთვის წნობილია აა მისი გამოცემული არის ძველი ქართული სამედიცინო წიგნებიც, ანუ ლიტერატურული ინტერესებიც ჰქონდა. მაგრამ მოხდა ისე რომ ეს არცუდა რა ვინ ა მოხდა ისე რომ თურმე ის კაცი წერდა. დაახლოებით 1926 წლიდან სიგდილამდე 1940 წელს გარდაიცვალა მე თვითონაც მახსოვს. წერდა, წერდა მოთხრობებს, წერდა რომანებს, უფრო წერდა სრულიად არასაბჭოტას. მე მე რგო беднийერება რამდენიმე წლის წინ, დაახლოებით 8 წლის წინ. აა ხელნაწერის სახით ჩამოარდნო და ეს ტექსტები ხელში და მაშინ ჟურნალებშიც დაიბეჭდა ეს ყველაფერი და დღეს უკვე ციგნადაც არის გამოცემული. აა მისი ერთი ტომი შეიძლება მეორეც უკვე მაგრამ ერთი ტომი არის გამოცემული და ბარემ ხეთ პადარ ლირიკული გადახოვა რომ გავაკეთოთ მე არ მგონია რომ ქართულმა ლიტერატურამ თანამედროვე ქართულმა ლიტერატურამ და ქართულმა თანამედროვე ქართულმა სამწიფფომ სწორედ აი ამ დღევანდელი ჩვენი საუბრის კონტექსტში აა ღირს სეულა ღირსეულთან ოდნა უმიახლოებულად მაინც აღნიშნა ქართული ოკუპაციის წлистავ ა მეტყობა არამხოლოდ დიდი სერიები რომელიც შეიძლება დაგაკეთებული იყო არ გაკეთებულა არც სახელმწიფო და ფინანსებიც არც קרძო მეტყობა ჩვენ ეს საზოგადოება ვართ ჩვენ ისევე ის ხალხი ვართ ყოველ შემთხვევაში ძალიან გავართი ხალხს აი ციხეში მიხეილ გალობლიშოთან ერთად ერთად რო ისხდნენ და მეტყობა cái ხალხი იყვნენ მაგრამ სადაც სხვა გაროცხობდნენ ამისდან ახوارო მაინც და მაინც არ უხაროდოთ და არ მომდოთ იმისკვა მითხრა მაგალითად ლადოკოტეტიშვილის არაღმოჩდა ქართულ სახელმწიფოში საქართველოს ის ოკუპაციიდან 100 წლის თავზეც კი 99 წლის თავზე არაღმოჩდა არც ერთი სახელმწიფო ინსტიტუცია, არც ერთი ქართული გამომცემლობა, რომელიც ამ წიგნებს გამოუშებდა. და ეს წიგნი ოჯახმა დაბეჭდა თავისი ხარჯთ. ეს эти халખોрт 아무তো あり შეიძლება მნიშვნელოვანი островոչ მე 아무তো મને არ არის მნიშვნელოვანი ის рассац დღეს მე ვცდილობ რო გამბოთ და არ ვიცი მთა რო დამჯეროთ მეთქი რაღაცნაირი თქვა მიიქნება მაგრამ убралот გაითვალისწინოთ ა ლადოკატეიშვილის ხვა ტექსტებზე რომელიც 20-მდე ტექსტზე რომელიც მე შემხwebdriverაც ამიკითხავს ახლა არ ვილაპარაკებთ მე მთა თქვენი ყურადღება ჩემი ყურადღება გავამახვილო ერთ პატარა მოთხრობაზე რომელსაც ჰქვია გოჭმანა ა თავაც ლადოკოტეიშვილის მიხეილ ჯავხიშვილის ძალიან დიდი ზეგავლენა აქვს აა სტილისტური თვალსაზრისითაც, განსაკუთრებით მოთხრობების შემთხვევაში და სიუჟეტური თვალსაზრისითაც, ტექსტის აგების თვალსაზრისითაც აა ნამდვილად დიდი ზღვленаკ. და ეს შეიძლება чуდია, აა მაგრამ ხა რა ისტორია, ეს არის ამბოი 160 წლის აა მათხوارისა, თბილისელი მათხوارისა. და ტექსტის კითხვის დროს სრულიად ერთნიშნულოვნად მკითხელს გაახსენდება მიხეილ ჯავახიშვილის ცნობილი მოთხრობა ჩანჩურა და ძალიან ᱧიოლად გაავლებს პარალელებს ამ ორ ტექსtorchoris. წარმოიდგინეთ, რომ თავად პერსონაჟი ჩანჩურაა, ოღონდ ცოტა უფრო ცოტა უფრო საღი ასე თქვაც. ადამიანი. მოხდება ისე, რომ ერთ ჩვენ ერთ დღეს სრულიად შემთხვევით ეს კაცი აღმოჩნდება ეკლესიაში. არის ესეთი ეპიზოდი, დგას და ლოცლობს, ლოცვა არიწის და უბრალოდ იმეორებს იმ მოძრაობებს, რომელსაც მის გვერდით ადამიანები აკეთებენ. და როდესაც ეს ყველაფერი დამთავრდება და ადამიანები წავლენ და დატოვებინ იქაურობოს, გოჭმანახ ხდება, რომ सुद्धा დაცვია, გოჭმანახ ხდება, რომ ტალახიანია და ხდება, რომ იქ დითხანს დგომის გამო ეს ტალახები გახმა და დაცვივდა. და ირგული ისულ მონაგავებულია აა იატაკი და ძალიან შერცხვება რომ ეკლესია დააბინძურო და ხელითი წყებს აღებას ამის მტალახისაც და კალთაში იყრის და უდელიში ამჩნევს ამას ვიღაც არ არის მისი სახელი ტექსტი უდელიში ამჩნევს მეხმარებამ მას მიუტანს რა ქვია ცოცხს მიუტანს და ლოცავს რაღაც პატარ ფულ საჩუქებს ეს კაცი არის ძალიან ბედნიერი იმიტომ რომ შეამჩნია ეს იმიტომ რომ როლი აქ ცხოვრებაში და ამის მერე ნელნელა იყებს ეს კაცი ეკლესიაში სიარულს ახახა ეკლესიაში სიარულის კი არ არის ეს კაცი არა, ესო ვთქვათ, ლოცვებს სწავლობს და მამაო ჩვენოზე პირადიცი. არა, მისი გონებრივი შესაძლებლობები ამას ვერ צუდება. მე დადის და ალაგებს და მოწონს, რომ ალაგებს, მოწონს, რომ სithფოშია, მოწონს და გוניა, რომ ნიშნელო وان როლს ასრულებს. მე მე ეს როლი ნელ-ნელა იძდება, მე მნათე გახდება თუდათ, სიონის ეკლესიის მნათე, შეიძლება ამ შემთხვევაში მოქმედება, სიონის ეკლესიის მნათე გახდება ავად და თხოვნენ გოდებნოს, რომ იქნებს შენ ახუიდე, ასე ვთქვათ, სამრეკლოზე და დარეკო ზარები ლოც swiss dros. ეხლა არ არ გიამბობთ იქ რა განცდება ხარ ამ კაცს, თუმცა ეს რატო არის მნიშვნელოვანი. ლადოკოტეტიშული უკიდურესად განათლებული ქართული მოდერનિზტია და მე თუმ მკითხავს ვინ მე დღეს უკვე ქართული მოდერნიზმის წაკითხვა გააზრება და ამასე შემდეგ სრულად შეუძლებელია ლადოკოტეტიშulis ტექსტის გარეშე და ამ თავარი პერსონაჟის მნათეობა მისი ფიზიკური და გონებრივი ნაკლი რომელიც ამ კაც ტექსტში აქვს სრულად ცხადად გვიჩვენებს რომ ლადოკოტეტიშვილი ცდილობს დაწეროს ახალი 파რიზის ხტუშობის დაძარი ოღონდ 파რიზის ხტუშობის დაძრის ნაცვლად გასაგებია რუსიონის ეკლესია და ცნობილია એમ კუზიანი ლიტერატურისთვის უკიდურესად ცნობილი კუზიანის ნაცულად გოჩმანა რომელსაც ასევე აქვს ფიზიკური ცვახუნით დადის ეს ცნობილი ნაკლეა ლიტერატურული ხო შემა სტუდენტებმა ხშირად მე მიყვარს ამაზე ყურადღების გამახვილება რა შეიძლება ნიშნავდეს კოჭლობის იდეა ფიზიკური ნაკლის კოჭლობის იდეა თქვათ ლიტერატურაში, მაგრამ ამაზე ნუ გავაგრძელებთ. بولет, აა და რეკავს ამ ზარებს. დერჩუნი ერთ დღეს გოჭმან ამას ვერ ხვდება, ოღონდ უბრალოდ ამბებს აღწევს ავტორი, აა რაღაცა იცლება ქვეყანაზე. તો გოჭმანა ხედავს, რომ სიონის ეკლესიის ეზოში შემოდიან ნასწავლ ადამიანები, სუფთად ჩაცმული ნასწავლ ადამიანები, ბევრს ყაقانებენ, ბევრს ლაპარაკობენ და სიონის არ ჩამოაგდებენ. ეს არის დაეცემა სიონის ეზოში და 40-ს გააჩენს. તો გოჭმანი არის გაოგნებული, წაშლილია, ვერ ხვდება რა ხდება. სინამდვილეში 100 აღწევს საქართველოს გასაბჭოების ამბავს ავტორი. ეს არის სიმბოლური ჟესტი სიონის ზარის ჩამოგდების. ამბული ამბავია ცხადია ამავე დროს, მაგრამ არ აღწევს ბოლშევიკების შემოვიდნენ, არ წერს ავტორი ან რაღაცა სხვა ამბებს, არ წოჯორტა ბახმელას არ ყובה, არაფერს გავს არ ყובה. არაფერს აბსოლუტურად. ყובה რუსიონის ზარი ჩამოვარდა და და მუ და ეს დროგზე წაიღეს და გოჭმანარი გავგნობული და თავის მეგობ ლოტ ყარაჩოღელ მეგობრებთან მიდის და ყვება ამბავს რომ აი ესე მოხდა რომ რა საშნელება და იქ არის ერთი ფანტასტიკური ეპიზოდი სინამდვილეში ამ ეპიზოდის გამოგიყვებით ყვებ ამ ტექსტ არის ესეთი ფანტასტიკური ეპიზოდი რომ ეს მტრალი ყარაჩოღელები გოჭმანას წამოყვებიან და ისინი ანაშვიც გადაухტიან სიონის ზარს ტექსში აღწერილია scena ფულიセールი მათხოვრების ლოთების აა გუნდი როგორ ურტყამს სამჯერ, როგორ დაარტყამს წრეს 40-ს, რომელიც sionის цаრის დაცემისგან გაჩნდა და როგორ დაარტყამს ამავე დროს წრეს sionის სტაზრის სამრეკლოს ეს არის პანაშვიტი ტექსტი ეს არის არამხლოც sionის ზარის პანაშვიტი არამედ ეს არის кудари да и წერს ავტორიო სიონის ზარს როგორც ზარს კი არ გადაუხადეს პანაშვიდი როგორც დიდ ვაშკაც რომელიც ბრძოლაში მოკვდა და ზუსტად ეს არის ეს არის გამომშვიდობება და წარმოიდგინეთ რო ეს ტექსტი დაწერილია 1930 წელს ეს როვინმე სენახალად ოკოტეტიშვილი ვერავის ვერ გამოასწრებდა იქიდან არაფრით არ გამოასწრებდა აუცილებლად გაიზიარებდა თავისი ზმის ბეთს თავისი ზმის და ოჯახის ტრაგიკულ ბეთს რაც სინამდვილეში მე მეყარს ხომ მეთქმა ესე რომ ლადოკოტეტიშვილის შემოქმედება შეიძლება იყოს შეიძლება ბევრი რა შეიძლება შევხედოთ ამას მაგრამ დანამდვილებით შეგვიძლია ვთქვათ რომ ეს არის ქართული ლიტერატურის სინდისი. ეს უზスタ და ეს მოუხეშავი ქართულით ჯერ წერლური იმიტომ რომ მერე ლადოკოტეტიშული უმაღლეს ლიტერატურულ ოსტატობას მიაღწევს ამთხრობაში ჯერ არ არის ამთხრობაში ჯერ რიცხებს წერას ახალი მწერალია თუ შეიძლება ეს ითქვას, ახალი დაწቀბული აქვს. და ყველა ლიტერატურული ნაკლი, რომელიც შეიძლება ახალ მე დამწერავს კონდეს, ამ ტექსცაც აქვს. მაგრამ სინამდვილეში ამბავი, ლიტერატურული ამბავი იმისა, ქართული მათხოვრები როგორ დაიტირებენ აა დახvreтил მკვდაр საქართველოს, სადაც სიონის ეზოს ნაცვლად საქართველოს ნაცვლად. დიდი ორმოა გაჩენილი, სიონის არის დანარცხებით გაჩენილი ორმო ეს შეიძლება იყოს ქართული ლიტერატურული სინდისი. დრო, როგორც იმ ძველ ცნობილ ციგნშია, თუ კალაქში ერთი მართალი მაინც ხობროს. მაშინ იქ რაღაც ჯერ კიდერ იქზე. აა, სად გადის მწერლის და პერსონაჟის აა, როგორ გითხრათ, პირადი თავისუფლების, ეგრეთ წოდებული იზოლაციონიストური თავისუფლების ზღარი. залянын ესეთი საკითხია რთული და ბევრ მწერავს გასაკუთრებით მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში სოფიო რანგის ოსტატებს ხშირად დაუწერიათ ამის შესახებ აი მილან კუნდერა წერს მაგალითად თავის რომანში რომ ტომაში ზვარი გადის პირადი თავის ულების ზვარი გადის იქ სადაც ის თავს დაანებებს აი ჩემო პრაქტიკას და და შუშების წვენდას დაიწფეს ოღონჩ შუშების საწვენად კომბინეზონით კი არ დადის თავისი საეკიმო პიჯაკით და ყველა როცა ნახულობს, ყველა მიცის რომ ეს მისმ შუშები სიმწენდავი არ არის ეს ყველა ისეეს ალმებოდა როგორც ექიმსო წერს ამაზე ბევრია ამაზე არაჩეულები და ჩვენი ქართული მკითხველისგან სრულად არ ასწორად გაგებული ეს ახასიათებს თოთა შორის ქართულ მკითხველს უმრავლესობას ჩვენ ყველას გვახასიათებს რომ საბჭოთა პერიოდში და მეერეც რა თქმა უნდა პოსაბჭოთა პერიოდში დაწერილი ანტისაბჭოთა ან როგორ გითხრათ საზოგადოებასთან შერკინებული ლიტერატურული ტექსტები ისევ თარგმნოთ, ისე დავამუშავოთ, რომ იქიდან მაინც ჩვენთვის საყვარელი და სასურველი ინფორმაცია გამოდიოდეს. აი მაგალითისთვის გურამდო ჩანაშვილის ფანტასტიკური ტექსტი, ხო, ყელასთვის ცნობილი ფანტასტიკური ტექსტი. એમ ისე, რა ქვია, აა, კაცი, რომელსაც ლიტერატურა ძლიერ უყვარდა. მე სკოლაში ესე მასწავलेस, რო ეს არის, იცი რა, კაცის ამბავი, რომელსაც ლიტერატურა უყვარდა და აი, როგორ შეიძლება გიყვარდეს ლიტერატურა და ის, რა ქვია, ساکანი რო უნდა გააკეთო, სადაც ხალხს ჩაკეტავენ და ციგნის icithwass რო ასწავლიან, ხო, თითქოსა უსადენისაკმური დადესო კუჩაშიო, კარცერ ლუქსი. რა? તો ჩვენ გვაიგინდა რო ამას რა თქმა უნდა, ხელი შეუწყო იმ სპექტაკლმაც, რომელიც როდესაც სხვაგვარი აქცენტიც გადაი გააკეთეს და გადაიიღეს, მე ძ წინ მალე შეიძლება ადამიანების მონაწილეობით და ადამიანებისაც და ხელოვანების მონაწილეობით, მაგრამ სინამდვილეში კარცერ ლუქსი არავინ არ უნდა დაიჭიროთ. ეს კარცერ ლუქსი ირონია, საფჭოთა ქვეყნის ირონია. ეგ ეს არის მთელი ხუმრობის მთელი აზრი რომ ადამიანს ჩაკეტuit ახლა ვინმე თუ გულშფერად გონია რომ გურანდო ჩანაშვილი როდეს მეფიქრობ და რო კაც რო ჩაკეტა აღა იმას ციგნები უნდა აკითხო კი და ციგნის კითხვას ისწავლის როგორ არა კი ხვალ დილით დღეს საღამოს შეიძლება არა მაგრამ ხვალ დილით აუცილებლად ამ ნუეში ამბავე არ იმას მთელი ირონია ეგ არის ზუსტად რომ ის ციგნები რომელსაც ურჩევს კეჟერაძე ამ неракую лабораторнц თუ ჩამ გელაბო ჩამ ლაბორანტებს მერე ხო ინტერვიუერს რო ურჩეს სინამდვილეში ის ციგნები თავისუფლებაზია ყველა ის ციგნი თავისუფლებაზია და ეს არის დაცემა ირონია საბჭოთა კავშირის სადაც ავტორი ამბობს რომ ხო კი თქვენ გამოუშით ეს ციგნები გამოუშით აკ ციხეში ოფიციალურ ციხეში გამოუშით და კი ჩვენ ვინც ამ ციგნებს წავიკითხავთ ვისწავლეთ სადგადის თავისუფლების ზღვა იმიტომ რომ კეჟერაძის თავისუფლების ხვარი, პირადი თავისუფლების ხვარი, ჩადის იქ, სადაც ის ამბობს რომ მე ფართხуна ფართხуна შავლების ჩაცმა მიყავს დიჯიბეებიანის. იმიტომ რომ წიგნი ეტევა შიგნით კარგად. ეს ტრაგიკული ამბავია. ის კაცი არ არის ბედნიერი კაცი და არც ერთ ჩვენგანს რენდომებოდა რომ იმ კაცი სიцоცხლით ეცხოვრა. რომ მის დავისუფლება ზუსტად იქ მთავرتება მან გაალო თავისი პირობიტი გარკესი წერს ამას თავის ფანტასტიკურ ციგნში რომელიც სხვაtorchორის ბევრი ამ ციგნიდან განსხვავებით რომელზეც წეღანულაპარაკეთ ქართულად გამოცემულია და მე პოპულარული ნაკლებად არის მოგზაურობა აღმოსავლეთ ევროპაში მარკესის წერა ყველაზე მნიშვნელოვანი არის ზუსტად ეს პირადის ღვრის გავლება risi kho qualaperi tsagartva diktatora kho qualaperi tsagartva sakhmtsipom rogorts <muchos> zaladobis ar viči ganmkhortsialebelma mankanam mara sadgat sheidzleba shen gamuigono pirobiti zgwari romelits dagekhmareba dartshe adamianam მარკესი მაგალითად აღწერს აი ამ თავის წიგნში მოგზაურობა აღმოსავლეთ ევროპაში, რომელიც მე მგონი არო ყველა ქართლის სამაგიდო ციგნი უნდა იყოს, იმიტომ რომ კი პოლონელებზე, ჩეხებზე და აღმოსავლეთ გერმანელებზეა სიგნით ლაპარაკი, მაგრამ როცა ეგ იკითხო რაღაცა შეიძლება გვერდით კუჩიდან ეროვნობები აღმოჩდეს და მე მაგალითად საკუთარ ოჯახში პოვლობდი ეროვნობებს იმ ციგნიდან. პრობლემა არ გქონია მაგის, მაგრამ აა იქ არის ერთი ბრაგი ეპიზოდი, სადაც მარკესი ჩადის მოკლედ რაღაც კლუბია, სადაც სვამენ ბარია მუსიკა უკრ და ადამიანები ცეკვავენ და მარგეს იქამდე ყובה რომ პრაგაში არიშვეობუ და ნეილონის ყელწინდები ქართულად რომ ვთქვათ ხო კალგოტკარასაც ხუია რა ნეილონის ყელწინდები იმიტომ რომ ნეილონის ყელწინა აკრძალული იყო როგორც კაპიტალისტური სამყაროს სიმბოლო აი წარმოგიდენთ აი საბჭოთა კავშირი თავისი მთელი ბოროტებით და ამ დროს ემ ქვეყანაში აკრძალულია ჩაიცვა ნიჰილონის ყელწინდებ და იქ აღწerts ერთ კალს ახალგაზდა კალს რომელიც ცეკავს ლამაზი ქალი იყო მარკესში და ხო მარკესში მუსიკა იყო აი ასე იყო და რა ეკნა უყურებოდა ლამაზი ქალია კარგად ცეკვავს ძალიან მომხიბვლელი ახალგაზდამა უყურებო უბრალოდ ახეული წინდები აცვია და ვერაფერ თორ ხდები ამბარში მოდიხარ ჯერ ერთი წინდის ჩაცმის აუცილებლობა არა ყელ წინდის არანაირად არ არის მერე მეორე ფეხშუელი ცეკვა მერე მესამე სვამ ერთთوبي აი ეს დახეული წინდები რო არ გეცვას მერე მიუხვდიო მარკესიცერს რო ეს ნეილონის წინდები იყო და რო იმ ვიღაც უცნობი პრაღელი ხალის თავისუფლების piracy თავისუფლების ზვარი ukiduresat sesabralisi, schezlebata drevanden, tav isufali gadmosakheditan zghvari. Gadioda dakhueu neilonis tsindebze. Zustad ise, rogorts guramis, gisa gdochanashulis motkhrobashi gadis chachachul'sha arvalze. Rogorts misi, rakuya, Kunderas romanshi gadis saekhimopijakze, romelits personaz satsue. რაას აქვს ესეთი? აი ესეთი ზღვარი, ესეთი მწერლура ადამიანური ზღვარი, ქონდა კონსტანტინე გამსახურდიას. დღეს ჩვენ შეიძლება აღარ უყარს კონსტანტინე გამსახურდია და ამობენ რო შეგენაცვალე კაცებს. გასლაპარაკო, როგორ? მაგრამ მის ლიტერატურულ მასშტაბს რო თავი დავანებოთ და რო ვთქვა მის ა ანტისაბჭოთა, პროფესორეთ, საბჭოთა პროპაგანდის ანტისაბჭოთა ტექსტზე. ვაზის ხავლობა გასაგებია ხალხო ამისი ლანდებთან ლაციცი ისენი რა ქვია დიდოსტატის მარჯვენა სხვა რომანები ნებისმიერი მიგნებათ მისი მოთხრობები გასაგებია რომ არ არის საფჭოთა და კი ბატონო მივიღეთ ეს და ხო ზარები გრიგავშია რა იყ ვერ ვიდავებთ ვერაფერს ვერ ვიდავებთ ხო როცა კაცს ამბაიაზე როცა ვლაპარაკობთ იქ აღარ ვიდავებთ იქ გასაგებია კი ნე რომელი ეპიზოდი ამოჭრეს და რატო ამოჭრა მე საბჭოთა censurამ ამაზე არ არის ლაპარაკი იმაზე არა სადაც გამსახურდია იბრძოდა როგორც მწერალი ისე როგორც შეეძლო კიდევ მეორე დღეს ჩემი მიზანი და თქვენი მიზანი არ არის ვიღაცეები გავაკრიტიკოთ ვიღაცეების ღირსებაში პატიოსნებაში ეჭვი შევიტანოთ ამაზე ლაპარაკია არცერთი წამით არ წარმოადგენს ჩემს მნიშვნელობას უბრალოდ ვაზის ხვალობაში არის ორი ეპიზოდი რომელიც მე მინდა რომ თქვენ ხა იმედი მაქვს ვაზის ხვალობას აღარ წაიკითხოთ ჩა სტუდენტებს ეხება ალბათ ეს უფრო მეტად პარ მინდა რომ ორი რაღაცე ეცოდეთ იქ არის ერთი რაზეა ეს ციგნი სხვა ბევრ ამსთან ერთად არ არის მასე კოლექტივიზაცია რაღაცა მიწები დავამუშავოთ მოხნათ რაღაც ყამირი ავითვისოთ ალაზნის ველები ეს დიდი ის იყო რა ქვია დიდი კამპანია იყო ეს ალაზნის ველი როგორ და მოხნათ გამეჩები ის მაგურად ტრაქტორებით დავხნათ მიწა და ამას ეხება ეს რომანი სხვა ყოლასი კეთესთან ერთად ან იქ ეს ადგილი რომელიც რომელიც უნდა დაამუშაონ არა ესე რომ ცხრა მუხა ქვია და არაფერი რა აღმო ერთადერთი მუხარი დარჩენილი მიწაში ფესებია დარჩენილი და მოკლე ტრაქტორები მოდიან და უნდა მოძიცვნონ ეს ფესები და ვერ ძიცნიან იმიტომ რომ хан რაღაცა უტყდებათ ისინი რაქויა ხელსაწყობები ემტრევათ ეს ხელსაწყობები და დიდი ტანჯვა თერ ტექსტის განხორციელებას. ამას როცა კითხულობ ახლა ჩვეულებრივ მდგომარეობაში გასგებია რომ რაღაცა საბჭოთა პროპაგاندისტულ კოლმეურნეობით რომანს კითხულობ რა მე დატოყვებით მაშინ დღეს ამას. ვანდებთან ვაციცი თუ წაიკითხავს ადამიანი კონსტანდინ გამსახურდიეს ავტობიოგრაფიულ ტექსტს. ეს არის ერთ უცნაური ისტორია ქუთაისის gimnazიის ა ტროინტელი ისტორია სადაც გამსგურია ყובה ეს თამავს რომ აა რა აღარ მაგხსო ეხლა მეფის ნაცვليس შეიძლება მოკლეთ დიდი სახელმწიფო რანგის მოხელე უნდა სტუმრებოდა ქუთაისის ქუთაისს და შეიძლება სტუმრებოდა ქუთაისის gimnazიასაც და ჩვენ რო შევქმენით მეგობრებო სტუდენტები ვინც ვიყავით ამდენიმე ადამიანის შევქმენით საიდუმლო ორგანიზაცია და გებავშები იყვენ და რა საიდუმლო ორგანიზაცია და რა გააკეთეს ამისი რა ქვია დაიარეს და სკოლაში ეს ისინი რო იყო რა ქვია იმპერატორების სურათები ჩმოყარეს დაბლა და გამძიებებმა რა თქმა უნდა იოლად დაადგინავინ იყვნენ დაიჭირეს ყველანი და ჩასვეს ციხეში და გამსხурდეთ წერს რომ arasodes ცხორებაში ისეთი ბედნიერი არ ყოფილა როგორც იმღამეს ციხეში ა როცა მეგონა რომ ჩემი სამჩობლოსთვის წირავდი თავს რა კავშირშია ertmanet-tan sabjotar romanis damtseri katsi amsemtkhovashi vazis sqavilobis avtori da amis damtseri adamiani erti didi saertuoakt saidumlo organizatsias romelits kutaishi misma studentebma daarses chkhramukha erku sroliat gamori tskhulia ro konstantne gamsakhurdia s tavisi bavshobis droindeli saidumlo organizatsiis saheli თავის ყოვლად საფჭოთა და პროპაგანდისტულ ციგნში შეთხოვით დაერქმია იმ ადგილისთვის, რომლის მოხნასაც საიდანაც ფესვები ამოძირკვას. საფჭოთა ტრაქტორები ასე ვაჟკაცურად წდილობენ. და ელემენტარული ლიტერატურული განმოცდილება არის საკმარისი იმისთვის, რათო აღარ არის რვა მუხა და რათო არჩენილი ერთი და სინამდვილეში რომელია ის ერთი მოხა? იმიტომ რომ კონსტანტინე გამსახურდიას საბჭოთა კონსტანტინე გამსახურდიას არა იმ სხვა ჩვენ ვიც გვიყავს, იმისი არა. საბჭოთა კონსტანტინე გამსახურდიას პირადი პატიოსნები ზვარი, გადის სუს წერლური პატიოსნებისა, გადის ზუსტად იქ. სადაც იმ ადგილს რომლის მოხუნასაც ძილობენ, მისცაე რომანში, მისცive პერსონაჟები, ცხრა მოხა ქვია. ერთადერთი მუღა რასაკვირველია და რა თქმა უნდა თვითონ არის ამ ისტორიასoverline მივაბათ კიდე ერთი უცნაური ამბავი უფრო ნაკლებად ტრაგიკული შეიძლება და უფრო 사খালისო აა дорога დავიდეთ 사খালისო ამბებზეც ორი ამბავი ამდე ორი ტრაგიკული ამბავი მოუყევით ორი 사খালისო ამბავი მოუყევით და გადავიდეთ ქართულ პოეზიაზე ჩვენში ძალიან ცნობილი არის ცნობილი ძალიან ცნობილი არის ერთი ლექსი დღეს 25 თებერვალი კოლაუნ ადირაძის ცნობილი ტექსტი არა როგორც ყველაფერი სხვა ეს ტექსტიც ძალიან მაშკაცურად ავისხლიტეთ ჩვენ ქართველებმა და მე ვისთანაც მისაუბრია ყოველ შემთხვევაში ჩ ქულებრი მკითხელებთან და შეიძლება გამოცდილ მკითხელებთანაც والاس פיקרוס שו יש ari 25 טבברואלזה דאצרילי סאקרטולוס גאסאבצ'ובאזה דאצרילי ל렉סי. רהם ל렉סיס גארצ'ევאס מე נאמדולה דאר מואוקווי, ימטרו רו אס צאלק הלקציס אמבוויה דא זאלן גרזלי דרו, יש ari זאלן גרזלי סאלאפראקוה ארצ'ימס מואוקווי ראטו אטקש נחסנבי ארטגן, ישא ראקויה נאמגאלי, יש נאמגאלי קרא צ'לי, ראטו ארי מיאורגה נחסנבי עורו და ვიცის ყოველს ვისაც საფჯოთა ცნობილი ღერბი ნანახი აქ გასაგებია რა სიმბოლოებს შეიძლება ათამაშებდეს ავტორი და სხვა უამრავ სიმბოლოს რომელიც შიგნით არის. არც იმაზე და მარტო იმას გეტყვით რომ სინამდვილეში ეს გვჯერდება და იმითო გეტყვით ამ ტექსტის დასასრულე コロン ადრადის მოფიქრებული არის აა ეს ცნობილი ფრაზა რომ თეთ ცხენზე მჯდო ომი ნაბიჯით ნელიჩი მოდიოდა სიკვდილის ცelit, ნუ სულერთ გასაგებია რომ ნამდვილი ამბავია თითქოს აღწერილი ხო ეს ცნობილი ამბავი რომ რა ერქვა ჩემთანასოფლოს კაცო სერგოურჯონიკიცი სერგოურჯონიკი თეთ ცხენზე შემოვიდა და დელ ამბავე არა და ეს ქართული პოეტები და მწერლები რო შეხვნენ და ეს ისტორია რო არის შენი ჯირი მე თბილისი არ დაანგრეო და ეს გასაგებია, თულე ცხადია, მაგრამ ტექსტი ესე-სე არ არის. ამბობ ისარი რომ ეს კაცი ვინც ცხენზეა გასაგებია რომ რეალურად სერგორჯუნი კიძია, მაგრამ ტექსტი სიცრულით ცხადია რომ ეს კაცი ანტიწმინდა გიორგია. ანუ ანტიქრისტე რა მეორენაირად. ანტიწმინდა გიორგი, იმიტომ რომ თეთრ ცხენზე ხელში შუბით, ჩვენ ერთი კაცი ვიცით ესეთი. ქართული ქართული წარმოდგენებისთვის მეტის მეტად მნიშვნელოვანი და ავტორი ყვება რომ აქ თეთრ ცხენზე რო კაცი ზის კი გავს მთა გიორგის ანუ განმანთავისუფლებელი დრაკონის დამარცხებელი კი არა თითქოს გამოცხადებულად ეს, იმიტომ რომ გავს. მაგრამ სინამდვილეში ის ხელში შუბი კი არ უჭირავს. ცელია ის. და აა მისი რა ქვია გველეშაპის მოკლას კი არ აპირებს. პირიქით სიკბილის და თესვას აპირებს. ეს მარტო ეს რომ იყოს, ესეც ძალიან კარგი ამბავი იქნებოდა. და მე მინახავს ადამიანები, რომლებიც 100 არჩევენ ამ ტექსს. რა არის კიდე ერთი ამბავი? სინამდვილეში ეს არის ციტატა. და მე მინდა რომ ჩვენი დღევანდელი საუბრის ბოლოს ვილაპარაკოთ ორ ქართულ საბჭოთა ანტისაბჭოთა ციტატაზე. ციტირების უამრავი ხერხი არსებობს ბუნებრივია. და საბჭოთა ლიტერატურაში არის გავრცელებული ერთი ესეთი ხერხი, ეგრეთ წოდებული ამოკლება ჩამატების პრინციპი. ранц гулис ყობს შემდეგს რომ ავტორი რაიმე მისთვის სასურველ ფრაზას უბრალოდ რაიმე მისთვის სასურველი ფრაზის ნაწილს გადმოიტანს თავის ტექსტში ზუსტად ესე როგორც არის რომ თერცხენზე მჯდომი ნაბიჯით ნელი ჩემოდიოდა სიკვდილის წელით აა ოღონდ მთავარი პრინციპი რა არის ამ ციტირებაისა რომ ავტორი სათქმელი ციტირებულ ნაწილში არ იმალება ავტორი სათქმელი იმალება ციტატის იმ გამოტოვებულ ნაწილში, რომელიც ავტორს თავის ტექსტში არ გადმოუტანია. იონეს გამოცხადებას თუ ენ მე ჩახედავს ამ ლექციის პარალელურად ან ამ ლექციის შემდეგ მეექვსე თავში, ცნობილ თავში, სადაც აპოკალიფსის 4 მხედარს ეλαპარაკი შეხვდება ერთ მუხლს, ჩალისფერი ცხენის სახე. იქ წერია იგი რამ. და მოდის ჩალისფერი ცხენი და მხედარ და სახელი მის ისიკვდილი. თეთ თვითონ აქ უნდა შეჭდეს, ხო? დაუთ მსგავსებას, თეთ ცხენზე ჯდომი, ჩალისფერი ცხენი. თოთეთრო მომწવાનો, ჩალისფერი ცხენი. და ცხენზე ჯდომინავი, ხედარი სიკვდილი. და ოპ გასაგებია ყოველფერი ვაიმე, რამდენი ადამიანი როგორ დაიხოცა ეს, რამდენი, ვისი ვუნკერები როგორ დაიხოცნენ ჯარისკაცები როგორც დაიხოცნენ. უჰ, რა პატრიოტიზმია. ამ თარიეს არ არის. თარი არის ამ ფრაზის გაგრძელება. которыйс лекси ицерება 1979 წლის 25 თებერვალს ასე წერია ამ ციგნში კოლაო ნადირაძის ხელნაწერში 1979 წელს 1921 წლის ამბებზე გlova ძალიან შორია წინამდილეში ტექსტის მთავარი აზრი მდგომარეობს ფრაზის ნაწილში იოანეს გამოცხადების ფრაზის ნაწილში რომელიც ტექსში ლექსში გადმოtanილი არ არის და თანამედროვე ქართული, ასე ვთქვათ, ახალქართულზე გამოცემული ბიბლიის ფრაზები თუ ვიტყვით, იკძლდება ესე. და სახელმისის სიკვდილი და ჯოჯოხეთის დედამას უკან. და გავრცელდა იგი ერთ მეოთხედზე და მიწისა და მოიტანა შიმშილი, სიკვდილი და უბედურება. ეს ლექცია არის წונהა 1921 წლის 25 თებერვალს. ეს ლექცია ეძღნება იმ პერიოდს რომელიც გავიდა 1921 წლიდან 1979 წლის 25 თებერვალამდე. და ავტორი წერს: ის ცნობილი არა უშავს. ველამიძის, დედამიძის მე რამდენეთზე იყო გამრწობილი საბჭოთა კავშირი. გავრცელდა, გასაგებია რომ შეიძლება 1.4-ზე არიყო, მაგრამ იქ რაღაც მათემატიკურ დამთხოვებს ჩვენ არ ვლაპარაკობთ. ჩვენ ახლა ლიტერატურულ პარალელს შევწებთ. იტერია რომ ჩვენ ეს ლექსი ამაზეა колаун ადირაძე ამレქში წერს 1979 წელს თავის უჯურაში ჩასადებად წერს ამას ისევე როგორც მიხეილ გამგალობლიშვილი წერს ამას ისევე როგორც ლადოკოტეტიშვილი წერს თავის ტექსტებს უჯურაში ჩასადებად და ამბობს რომ ჩვენ ახდენილიოანეს გამოცხადებაში ვცხოვრობთ ტრაგიკული ის კი არ არის რომ 25 თებერვალს ადამიანები დაიხოცნენ და საქართველოს მომდაუკიდებლობა დაკარგა კი ესეც ტრაგიკულია არა უფრო ტრაგიკული სხვა რამეა რომ ჩვენ ახდენილ აპოკალიფსში ვცხოვრობთ. ამას ეძღუნება ეს ტექსტი. და იქამდე თუ წაიკითხავს ადამიანმა და თუ ნახავს რატო აღამე უძრავი, რატო არ არის, რატო არ ჩანს, და დამიცა რატო აგვამებით დაფარული და რატო მოძრაობს მხოლოდ თოვლის ფიფრები, ფიფქები აბსოლუტური წყდიადში, იმას მე რა გარგა უჩდება დედა დეჭვი, რა შეიძლება შეეხებოდეს ეს წიგ. სხვა შორის აქვე მითხართ კიდე ერთი ისტორია. უცეთ ისტორია ამ ლექსზე. ესე მოხდა რომ 1985 წელს ეს ლექსი randomNumber чем-то знобиля, როგორც მე მეамбეს. Исеги амболт, ვერ დავদেব тავს, а амамбис абсолютур სიმართლელზე, а მაგრამ ай ჩვენс Магидаздедов 2 цигни და აი ამ ციგნში 1985 წელს გამოსულ ციგნში პოეტის 1000 სტრიქონის თავის დროზე ძალიან მნიშვნელოვანი ციგნი იყო იმიტომ რომ ყველა რეპრესირებული და არარეპრესირებული ქართული მოდერનિסטי პოეტი შიგניתა იბეჭი და ერთად და დიდი ამბავი ყო პაულო იაშვილი ტიციან ტაბიძე და ასე შემდეგ სხვა შეიძლება ამათან ერთად ხბარემ მოუღოთ კონტექსტში ალექსანდრე აბაშელის პოეზიაც არის ამაში ტაბიძე და ალექსანდრე აბაშელი შვენიერი ქართული მოდერનિზტი იყო თავის დროზე საკმაოდ ნაცვალები საბჭოთა ფილოსופების მხრიდან. აი, აკაკი ბაქრაძეს თავის ციგნშინ წერილობის მოთვინერებაში აქვს ერთი პასაჟი, როგორ აწერენ ხელს ალექსანდრე აბაშვილს და კონსტანტინე გამსახურდია პატეების თხოვნას. წერალთა კავშირში აღდგენის თხოვნას. да сада цередром მეტი აღარ მოიქცევით सुद्धा და აღარ დავწერთ антисабჯოთა და гадмовалт ასე თქვა субჯოთар елსებსე აი ასეთ კაცი არის ლაპარაკი წეგან იმას ვამბობთ რა ქვია ციტირების სისტემას და ზუსტად ამაზე მინდა რომ გავაგრძელოთ ალექსანდრე აბაშელი ვისევ როგორც ყოლა მის თაობის ცოცხალ ადამიანს სტალინის სიკდულთან დაკავშირებით ალექსანდრე აბაშელსაც და წ და წე ალექსანდრე აბაშილმას დაწერა ლექსი ეს ლექსი დაიბეჭდა მინისტრადო საქართველოს ისტაიბეთ და შეიძლება თავს ვერ დავდე ფიმიტომ რომ ესე დაფშტილი არ ამახნანახი ესე ვიცი ესე მინახავს აა ლექსი არის წარმოუდგენლად დღემდელი გადასახედიდან წარმოუდგენლად სასაცილო პატარა ლექსია, ამიტომ ამ იმას, რა ქვია, წაგიკითხავთ, თუ შეიძლება. ეს ითქოს სულ ორ სტროფიანი ლექსია, ლექსში ლაპარაკი არის, ლექსში ლაპარაკი არის, ეს იგი, სტალინს ხება მოკლედ. ესა ლექსი ციტატებიდანაა, ციკლიდან ვეთხოვებით ბელაძს. აა ალექსანდრე აბაშელი მიმართავს გარდაცვილ სტალინს. схвашенс гарда ვინ იქნება ასე გრძნობდეს დროთაсунთქვას დიდო სტალინ შენი ხება თვითონ მზიურ შოთას უთქვამს ვინ მონახოს სხვავაშკაცი მის ნათქვამში ედოს წილი შაბაშ სიტყვა შაბაშ კაცი შაბაშ საქმე მისგან გამკნილ ხა გასაგებია რომ ტექსტი აბსოლუტური واზროબા წერია ა გასგებია რომ ალექსანდრე აბაშელი წერს რომ ძირფასო სტალინ და араჩეულები მოდა უსაყვარლესო შოთა გაქებდა შენ ჯერ კიდევ და მის აღწერილი ვაშკაცობის ამბები მხოლოდ შენ, ესე იგი, შეგეფერება. ერთი შოთა შენს გინდა, კაცმარო თქოს. მარტო თამარს კი არა და მარტო ვინეს კი არ შენს გინდა ერთი შოთა. და ყველასა ინტერეს რა არის ახლა? ა ეს ტექსტი აიბეში და გაფორმდა როგორც დიდი საფჭოთა კი არა და ცხადი საფჭოთა პოეზია. მაგრამ როგორც გამსწორებელსაც, მე წამკითხველსაც, ქართულ ლიტერატურულ კრიტიკასაც ყოველ შემთხვევაში რამდენადაც ამას მე ვიცნობ, ყურადღებითან გამორჩა ერთი საინტერესო დეტალი. ერთად ამ ლექსის დასასრული. შაბაშ სიტყვა, შაბაშ კაცი, შაბაშ საქმემისგანქმნილი. ანუ ციტატა ფხისტყაოსნის держанме ქეუბნებოდით რომ საბჭოთა ქართულ მოდერნულ ლიტერატურაში ძალიან ჩouvillea ერთი აა ჩემთვის სასწაულაცასი ამუნოხერხი როდესაც ციტატის ნაწილი გადმოგაქვს და ციტატის ნაწილს სწოვებ და რომ амბავი აა ესე იგი როგორ ქვია амბავი რომლის მოყოლაც გინდა წერია რა იქ რაც გადმოიტანე არა მე ديك რაც გამოტოウェブულია მე თუ არ დამიჯერებთ შეგレტ ნახოთ ვეფხისტყაოსნის ტექსტი. საქმის გახლავთ, რომ ციტატა, რომელიც ლექსშია გადმოტანილი, ვეფხისტყაოსანში საკებარი ციტატა არ არის. ცინიკური ციტატა. იგი გამოიყენება ერთი პერსონაჟის მხრიდან მეორის დასაცინად. მე ხა წაგეკითხავთ აა წინა ფრაზასთან ერთად, როგორ ზღერს ვეფხისტყაოსანში ეს ფრაზა. და თქვენ შეგიძლიათ ჩასვათ ალექსანდრე აბაშელის ლექსი ის გამოტოებადი ხაზი. ექსტრუცია შეប្រძაღერ სესი. საუკუდეგ. ავი, შმაგი, უмецარი, შლეგი, წბილი, შაბაშ სიტყვა, შაბაშ კაცი, შაბაშ საქმებისგანქმული. აი აქ გადის ალექსანდრე აბაშელის შურისძიება. აი აქ გადის ალექსანდრე აბაშელის პირადი წერლური პატეოსნების ზღوار. ისემში დაბება დიდველაც სრულად ცხადია რომ ვერაფერს ვერ დაწერს ისეთ რაც censuras არ მოეწონება იმიტომ რომ ჯერティ დახრდენდა მე მეორე არავინ არ დაუბეჭდავს მაგრამ ამავე დროს ის ახერხებს თავისი უცნაური ლიტერატურული ოსტატობით ახერხებს გამოტოოს ფრაზა სადაც სტალინზი ამბობს ца უკუდეგ אבי შმაგი უмецარი შლეგი წბილი შაბაშ სიტყვა შაბაშკაცი შაბაშსაკმისგან გამქმნილი. ანუ ჩვენ ენაზე თუ ვიტყვით საღოლშენ. როგორთ ირონიულად, სარკასტულად, დაცინვით. პოეტი დაუბრუნდეთ ამ ციგნს, რომელსაც წეღან მამბობდით პოეტი 1000რიკონს. ამაში არის ეს ლექსი არის, რომელიც აგიგეთხეთ გუნებრივია, მაგრამ სხვა რაღაც არის მნიშვნელოვანი. გიამბობთ ამბავს, რომელიც მე მეამბეს. ეს ციგნი გამოიცა 1985 წელს და ციგნის სტრუქტურა არის ასეთი რომ ციგნის შედგება ნაწილები საგან თითოული პოეტი წარმოადგენს თავის საკე ნაკვეთს, ასე ვთქვათ, ციგნისას. ყველა ნაკვეთი, შეიძლება ნახოთ, ეს ყველა ნაკვეთი იწყება ამ gwarad-რომ სანამ ბეჭდურ ლექსებს ედაავლენ, იწყება სხვათაურის ალექსანდრე აბაშელით. აა استიგნი სანამ ბეჭდურ ლექსებს ეკადოვნენ პირველი გვერდი სუფთა გვერდი თავფურცელი ასე ვთქვათ არის რომ წერია წერილის სახელი და გვარი ქემოთ დაბადებისა და გარდაცვალების წლები მეរე გადმოფურცლავ და მეორე გვერდზე წერია ხელნაწერი ერთი ლექსი მე რო ჩოლებროდ ბეჭდური გლექსები გკრძალდებ და ყેલા ავტორზეა იოსებ გრიშაშვილი 1989 65 მე რე მისი ლექსი იხელნაწერი საკითხი მერე გძელდება. ყველა ავტორზე ესია. და ამ ამ ტექსში, ამ ციგმში არის ჩემთვის sakraluri gverdi kartuli literaturis atvis 284 გვერდი. და როდესაც ადამიანი 284 გვერდზე გადაშლის, უფრო სწორედ 293-ზე როცა გადაშლის, ნახავს რა წერია კოლოუ ნადირაძე ქვემოთ 1895, იმიტომ რომ ამ წლების გამოცემის დროს სკოლა on ადრაც ჯერ კიდევ ცოცხალია. მოგეხსენებათ ის თითქმის მოესწრება და მოუგidable საქართველოს ის ერთადერთი იქნება, ვინც თითქმის მოესწრება და მოუგidable საქართველოს. და მეტი არაფერი. მეორე გვერდზე როგორ გადმოშლთ? წერია ლექსი 25 თებერვალი 1921 წელი. ხელნაწერი sin amdileshiro gorts me meambes <muchos> tavs wer davde pamis amambis simartlese mara gorts me meambes tavs droze es ari pirveli shemtkhueva procedats 25 tebelvali da ibechta da ibechta khelnaqeris sakhit imdro bechturat wer gaaparebdet da vitu amtekts zaikitkhavt indenad gakruli khelit ari daqerili rom redaktorob me etqoba gadaqpedes va amas cenzura uqo 85 tseli amas cenzura maints ar zaikitkhavs da modi gavaparebts Гапарис. О. აღმოჩნდა რომ ორიოდე კვირის შემდეგ სადაც ჯერ არს შევიდა ზარი. ო, რა წიკნი დაბეჭდეთ თქვენ. ძირფასო ანისაბჭოთ ადამიანებო. Рамелексия Сигничეタニ, როგორ შეიძლება საბჭოთა საქართველოსივე ეჭდებოთ ეს Сигни, სადაც ესე იგი ესეთი რაღაცები წერია. საბჭოთა საქართველოსი. ციგნი ამოიიღეს გაყიდვით. ამბობენ რომ ეს ციგნი რომ გაენადგურებინათ დიდი ტირაჟი დაბეჭდილი, მე მგონი 20000-იან ტირაჟი დაბეჭდილი და ეხლა ბევრი ვერ გაიყიდებოდა იმ მოკლე დროში სულად ბუნებრივია. ეს ციგნი რომ გაენადგურებინათ, ესქნებოდა უზარმაზარი ჯერერთი ფინანსური ზარალი, რადგანაც ვიღაცას პასუხისგება მოუწევდა. და მეორე მხრივ, ნუ როგორც ჩანს როგორც ჩანს უკვე აღარ ეკواس ეს საქ. რამდენი მკვირის შემდეგ ქართულ მაღაზიებში დაბრუნდა იგივე ციგნი, პოეტის 1000 სტრიქონო. ჩვენ შეგულა ისევ გადავშალოთ ამ ციგნის 283 გ Герცზე. წერია კოლაუნადირაძე 1895. ოღონდ რო გადმოშლით ამ გ Герცზე 294 გ Герცზე. აღარაფერი არ წერია. და თუ კარგა, ეს არის ერთადერთი სუფთა გვერდი თელსციგნში. ყველა სხვა ავტორზე, სახელგვარი უკან წერია ხელნა, დევს ხელნაწერი ფოტო ლექსისა. ეს არის ერთადერთი გვერდი ციგნში, სადაც ფოტო არ არის. და თუ კარგად გადაშლის ადამიანის წიგნს და დააკვირდება. ნახავს რომ როგორ ჩანს ეს ერთი ფურცელი. ძალკედაбеჭდეს. აქედან ფურცელი ამოჭრეს და ციგნში ჩააწესეს. გადაბმის. ხაზიც სრულად მკაფიოდ ეთქობა ტექსტს. სინამდვილეში, ოდესაც ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, ოდესაც მე და თქვენ ა შეიძლება ვლაპარაკობდეთ ქართულサブჭოთა ანტისაბჭოთა ლიტერატურაზე. ჩემი აზრით, გამყოფე ხაზი gadis 294 გვერდი. იქ სადაც ერთი და იგივე გამოცემაში ერთგან შეიძლება 25 თებერვლის ფოტო იყოს განაწერის და მეორეგან цаრიელი ფურცელი დიდი მადლობა